ძირფასო მეგობრებო, სულ მალე ჩვენ სამშობლოში ახალი წელი შემოაბეჭებს. მინდა გულითადათ მოგილოცოთ ეს დღესასწაული. ხაზგასმით მინდა მიულოცო იმ ადამიანებს, ვისაც განსაკუთრებით უჭირს. მომავალი წელი მათთვის დახმარების წელი უნდა იყოს. მინდა მიულოცო იმ ხალხს, ვის დღეს საქართველოში არ იმყოფება. მომავალი წელი მათი სამშობლოში დაბრუნების წელი უნდა იყოს. ხაზგასმით მინდა მიულოცო ჩვენს ჯარისკაცებს. მათი თავდაუზოგავი და გმირული შრომის შედეგად ჩვენ დღეს გძინავს შვიდად. მინდა მიულოცო ჩვენს აფხაზსა და ოს ძმებს. ჩვენ უნდა შევძლოთ წარსულის ტკივილის გადალახვა და ახალი ხედვით ახალი საქართველოს აშენება. მეგობრებო, გასული წელი უმნიშვნელოვანესი იყო ქართული დემოკრატიისათვის. გასულ წელს ჩვენ თავისუფალი დემოკრატიული პროცესის შედეგად შევძელით დემოკრატიის კონსოლიდაცია, პოსტსაბჭოთა ეპოქის დამთავრება და თანამედროვე ევროპული სახელმწიფოს მშენებლობის დაწყება. მაგრამ თანამედროვე ევროპული საქართველოს მშენებლობა უნდა დაეფუძნოს ქართულ ღირებულებებს და ქართულ ტრადიციებს. ჩვენ ბევრი არაფერი არ აგვაქვს მოსაფიქრებელი. ჩვენ უბრალოდ უნდა მიუბრუნდეთ საკუთარ თავს. ქართველი თავისუფლებაზე ორიენტირებულია. ქართული კულტურა მრავალფეროვნების და შემწყნარებლობის კულტურა არის. ქართველი კაცი ინდივიდუალისტია, მაგრამ ამავე დროს ჩვენ გვაერთიანებს ლოზუნგი ძალა ერთობაში. სწორედ ამ ღირებულებზე დაფუძნებით, ახალი თანამედროვე სული შთაბერვით, ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი ქართული თანამედროვე ევროპული სახელმწიფო. სწორედ ასე, დაუღალავის შრომით, იმ ღირებულებების ერთგულებით, რაც გვაკავშირებს წარსულთან და უხილავ ხიდებს აბავს მომავალთან, ჩვენ უნდა შევქმნათ თანამედროვე ქართული სახელმწიფო. სახელმწიფო, რომელზეც ოცნებობდნენ ჩვენი წინაპრები. მე ყველას ბედნიერებას, ჯანმრთელობას, დღეგრძელობას, კეთილდღეობას გისურვებთ. და ყველას მოგიწოდებთ ერთად დავდგეთ ამ ახალი ქვეყნის მშენებლობაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს.